ყველა მოვლენა, რომელიც უკავშირდება ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას და ყველა გადაწყვეტილება, მათ შორის კანონები, რომელიც ამ კუთხით მიიღო ქართულმა ოცნებამ, იქნება მისიის შესწავლის საგანი და ეს უკავშირდება 2024 წელს. მისიამ უკვე დაიწყო მუშაობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე გეგმაში არის კომუნიკაცია პოლიტიკოსებთან, მედიასთან და 24 წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენები იქნება შესწავლილი და მნიშვნელოვანია, რომ ეს არის ფაქტების დამდგენი კომისია, ექსპერტთა ჯგუფი, რომლებიც არა მხოლოდ შეაფასებენ, არამედ დაადგენენ ფაქტებსაც და უფრო კონკრეტულად მათთვის საინტერესო მოვლენები უკავშირდება 2024 წლის საპროტესტო აქციებს, ამ აქციების დროს სამართალდამცავი უწყებების მოქმედებებს და ძალადობრივ შემთხვევებს, რომელთა შორისაც მოძალადე პოლიციელები ამ დრომდე არ არიან დასჯილები. მისიის წარმომადგენლებს არასამთავრობო სექტორმა უკვე მიაწოდა ამის შესახებ ინფორმაცია, ანგარიშები და ასევე მიაწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დემონსტრანტების წინააღმდეგ ქართულმა ოცნებამ გასული წლის განმავლობაში და ამ დრომდეც გრძელდება რეპრესიული კანონები დაჩქარებული წესით განხილვების გარეშე მიიღო. ამ მისიის დასკვნა შეეხება ასევე ქიმიური ნივთიერების გამოყენებასაც და როგორც უკვე ვთქვი, აქ იქნება ფაქტების დადგენა, თუ რა ნივთიერება იყო გამოყენებული და რამდენად იყო გეგმაზომიერი ის რაც მოხდა ნოემბერ-დეკემბერში სამართალდამცავი უწყებების მხრიდან და საინტერესოა, რომ მისიას შეადგენს მისიის დაკომპლექტება ასეთია, ისინი სწავლობენ ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას საქართველოში, ასევე სპეციალიზირებულია ექსპერტი ძალის გამოყენების წესებში და შესაბამისად ამ მიმართულებით საინტერესოა, როგორ შეფასდება ქართული ოცნების ძალის გამოყენება საპროტესტო აქციების მონაწილეების წინააღმდეგ. ის, რომ მოსკოვის მექანიზმი უკვე ამოქმედდა საქართველოში, ეს მნიშვნელოვანი ფაქტია თავის მხრივ, რადგან ამ მექანიზმის ამოქმედება ხდება იმ ქვეყნებში, სადაც ადამიანის უფლებრივი მდგომარეობა არის გაუარესებული, არის მძიმე და სწორედ ამიტომ გადაწყვიტა EUTHOM, რომ მსგავსი მისია საქართველოშიც ამოქმედდეს. სულ ორკვირიანი ვადაა, საკმაოდ შემჭიდროვებული ვადა იმისთვის, რომ ინფორმაცია შეგროვდეს და შემდგომ უკვე გვექნება სპეციალური მისიის დასკვნა. ეს 7 თემატური ანგარიში შეეხება შეკრების, გამოხატვის, გაერთიანების თავისუფლებას, ასევე წამებასა და არასათანადო მოპყრობასთან დაკავშირებულ პრაქტიკებს საქართველოში, განსაკუთრებით 2024 წლის 28 ნოემბრიდან დღემდე. შეკრების თავისუფლების ფარგლებში ექცევა ყველაფერი ის, რაც ამ პერიოდში ხდებოდა. იქნება ეს საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც შეკრების თავისუფლებას მომეტებულად, დაუსაბუთებლად ზღუდავს და ფაქტობრივად არ საცლის და დასრულებული ისეთი ძალიან მძიმე პრაქტიკებით, როგორიც იყო სისტემური წამება, არასთანადო მოპყრობა დემონსტრანტების წინააღმდეგ და ასევე გამოყენებული ნივთიერებები, მათ შორის წყლის ჭაულში შერეული შესაძლო ნივთიერებები, რომლებმაც ადამიანებს განგრძობადად მიაყენა ჯანმრთელობის დაზიანება. ორი თემატური ანგარიში შეეხება სასამართლოს წინაშე არსებულ გამოწვევებს და სამართალშემოქმედების პროცესში იმ პრაქტიკას, რომელიც გულისხმობს დაჩქარებული წესით ისეთი საკანონმდებლო ინიციატივების მიღებას, რომელიც ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებზე არსებით გავლენას ახდენს. ძალიან ბევრი მასალა ამასთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი რეპორტაჟი, ეს ყველაფერი რაც ხდებოდა, მათ შორის აქციების პერიოდში, წამება, დაკავება და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის ასახული ფირებზე და არა მხოლოდ კონკრეტულ ანგარიშებში, ამიტომ მე მგონია, რომ ეს დასკვნა იქნება ძალიან კრიტიკული და კიდევ ერთხელ იქ ახალი კი არაფერი არ იქნება ჩვენთვის, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის იქნება მტკიცებულება იმისა, რომ საქართველოში ფაქტიურად გაანადგურეს ადამიანის უფლებები. დასკვნა იქნება სარეკომენდაციო ხასიათის, თუმცა როგორც იურისტები ამბობენ, ამ დასკვნას დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი ფასი აქვს, რადგან მას ექნება ასახვა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშებში და გარდა ამისა ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებში, რომელიც ამ კუთხით იქნება ისეთ საქმეებში, რომელიც უკავშირდება სწორედ საქართველოში ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას. ჩვენ არ ვიცით ჯერჯერობით ქართული ოცნება რამდენად მზადაა მისიასთან თანამშრომლობისთვის.